რა მიიჩნევა მცდარ სამედიცინო ქმედებად? ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონის მიხედვით, მცდარ სამედიცინო ქმედებად ითვლება ექიმის უნებლიე შეცდომა, არასწორი დიაგნოზი, არასათანადო მკურნალობა ან უმოქმედობა, რომელმაც პაციენტს ზიანი მიაყენა. ზიანად მიიჩნევა ფიზიკური ან ფსიქიკური მდგომარეობის გაუარესება, გარდაცვალება, ასევე მორალური და მატერიალური ზარალი. როგორ ანაზღაურდება მცდარი სამედიცინო ქმედებით მიყენებული ზიანი? მცდარი სამედიცინო ქმედებით ზიანის მიღების შემთხვევაში, უფლებამოსილ პირს შეუძლია მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს როგორც მატერიალური, ისე მორალური ზიანის ანაზღაურება. მატერიალური ზიანი მოიცავს უკვე გაწეულ ან სამომავლო მკურნალობისთვის საჭირო ხარჯებს, აგრეთვე დაკარგულ შემოსავალსაც თუ არასწორი სამედიცინო მომსახურების გამო პაციენტი მუშაობას ვეღარ ახერხებს. მორალური ზიანის ოდენობა კი განისაზღვრება დაზარალებულის განცდების, ზიანის სიმძიმისა და სხვა გარემოებების გათვალისწინებით. ვინ არის პასუხისმგებელი ზიანის ანაზღაურებაზე? ზიანის ანაზღაურება შეიძლება დაეკისროს ექიმს, ექთანს, მედიცინის სხვა მუშაკს ან შესაბამის სამედიცინო დაწესებულებას. ზიანის ანაზღაურების საკითხს წყვეტს სასამართლო იმ შემთხვევაში, თუ პაციენტი ან მისი გარდაცვალების შემთხვევაში ოჯახის წევრი აღძრავს სარჩელს. ვინ შეიძლება მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება? ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით სასამართლოს შეიძლება მიმართოს თავად პაციენტმა, ხოლო კანონით განსაზღვრულ შემთხვევაში მისმა ოჯახის წევრმა, ახლო ნათესავმა ან კანონიერმა წარმომადგენელმა. სამედიცინო შეცდომის შედეგად გარდაცვალების შემთხვევაში კი მორალური ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა გარდაცვლილის ოჯახის წევრებს შეუძლიათ.